იმისათვის რომ ადამიანი აზიარებოდეს, მოუკლებლივ უნდა ნანობდეს. სინანულის გარეშე არ შეიძლება ზიარება. სახეცვლილება განიცადა ადამიანის ადამიანების დამოკიდებულება, სინანულის საიდუმლოება სადმე და სინანულს ჩაანაცვლეს სიტყვა ახსარება და ახლა გონიათ რომ ახსარება ზიარების წინ აუცილებლად ახსარება უნდა თქვა. ზიარების წინ აუცილებლად ახსარება კი არ უნდა თქვა. ზიარების წინ აუცილებლად სინანული უნდა ქონდეს, იმიტომ რომ შეიძლება ახსარება თქვა და სინანული არ ქონდეს. ამის კლასიკური მაგალითად აი ესეთი იგავური სახე რო დავხატოთ. ადამიანმა შაბას თქვა ახსარება და ან პარასკევს და კვირას ეზიარა. ადამიანი თქვა მიდრეკილია სუფრაზე დათრობისკენ. არ არის თქვა მემთრალე, მაგრამ აი უყვარს სუფრაზე დაჟმა და ჩათრობა. დღესასწაულია, ან კვირა დღეა. წირვის მერე წავიდა მეგობრებთან დათრა. დათრა ერთ დღეს, კვირაში კიდე ერთი ორჯერ სამჯერ დათრა. და საერთოდ პერიოდულად თრება. გავიდა ერთი ორი სამი კვირა, კიდე უნდა ზიარება. კიდე თქვა ახსარება. კიდე ზიარა, ან დღესასწაულია, თქვა ახსარება, ეზიარა, კიდე დათვრა. მერე ისევ ახსარება ზიარება, ისე და აი ესე პერიოდულად. არის თუ არა ამ შემთხვევაში ადამიანის ცხოვრებაში სინანული? მის გულში რა ხდება ხოლოდ ღმერთმა უწყის, მაგრამ ერთი რამე კი უდაო, ადამიანი წრეზე ტრიალებს. იმიტომ რომ მას სინანული ახსარებით ჩაანაცვლა. ანუ ახსარება გონია სინანული და ახსარება ესე პირდაპირ სინანული არ არის, იმიტომ შეიძლება ახსარება თქვა და სინანული არ იქნება. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ადამიანი ერთ წრეზე დადის. ის ფიქრობს, რომ რა მოხდა დავლევ, მე ხო ახსარებას ვიტყვი და მე ვეზიარები. ეზიარება მე იტყვის, რა მოხდა დავლევ, მე ხო ახსარებას ვიტყვი და ასე შემდეგ. ადამიანი არ ვითარდება, ადამიანში არ მიდის პროცესი. რომელსაც ვექტორის სახე აქვს, მიმართული სახე აქვს. ქრისტეს მსგავსებისკენ უნდა მიდიოდეს. შეინანეთ. ნიშნავს, რომ ადამიანის ცხოვრება არის როგორც ვექტორი, რომელიც მიმართულია ქრისტეს მსგავსებისკენ. ამიტომ ეუბნება იონ ნათლისმცემელი მასთან მისულ ფარისევლებს, რომლებიც ნანობენ თავიანთ ცოდვებს, ამ ფარისევლებს, რომლებიც თავიანთ ცოდვებს ნანობენ, იონ ნათლისმცემელი გველის ნაშობებს უწოდებს და ეუბნება, რომ თქვენ ნაყოფი არ გამოგაქვთ სინანულის. ნაყოფი უნდა გამოიღო და ეს ნაყოფი არის იმ შემთხვევაში გამოღებული თუ ადამიანში პროცესი მიდის, პროცესი ქრისტეს მსგავსებისკენ. ეს ყველაფერი ადამიანის გულში აღესრულება, ადამიანის შიგნით აღესრულება ეს ყველაფერი. ეს რომ მოხდეს, ადამიანს უნდა ქონდეს ორიენტირი სამყაროში. ორიენტირი კვლავ იესო ქრისტეა. და ადამიანს უნდა ქონდეს დაუოკებელი სურვილი, რომ თავისი ორიენტირისკენ, მიზნისაკენ ისწრაფოდეს. ეს ბადებს მასში ჭეშმარიტ სინანულს. სხვაგვარად, ქრისტესთან მიახლება არის აბსოლუტურად შეუძლებელი.